ჩვენი კომპანიის ძირითადი საქმიანობა ლითონის კონსტრუქციების წარმოება, დამზადება, ტრანსპორტირება და სამშენებლო მასალაზე მისი მონტაჟი. ამ ტერიტორიიდან დაახლოებით 250-ზე მეტი ჩიცლელი დატვირთული ნაგავი იქნა მხოლოდ გატანილი. საქართველოს ბანკის მეშვეობით მივიღეთ ჩვენთვის საჭირო დაფინანსება და ამ დაფინანსებით შევიძინოთ მიზნობრივად თანამედროვე ამერიკული აპარატი ავტომატური შედუღების ხაზი, რომელსაც გამოვირჩევით უკვე ყველა ჩვენი ანალოგიური წარმოებისგან. პირველი პროდუქცია გამოვშვით 2015 წლის მარტში, იქედან დღემდე მოყოლებული დაახლოებით 50-ზე მეტი სხვადასხვა პროექტი განახორციელეს. დასაწყისში სულ იყავით 12 თანამშრომელი კომპანიის, მაგრამ წლების განმავლობაში ამ რიცხვა მიეწია 158 ადამიანს. ჩვენი კომპანია მდებარეობს ქალაქ რუსთავში და დასაქმებულები შესაბამისად არიან დასახლებული ქართლის მიმდებარე ტერიტორიებზე ადგილობრივები. ვახდებ მუდმივად მათი კვალიფიკაციის ამაღლებას, ვტარებთ მათ ტრეინინგებს, ვაძლევთ სერტიფიკატებს, დანერგილი გვაქვს შიდა უსაფრთხოების და შრომის უსაფრთხოების ევროპული სტანდარტები, ჩვენს მიერ გამოშვებული პროდუქცია საბოლოო ჯამში სრულად თავის დოკუმენტაციით შეესაბამება ევროპულ ხარჯს. ჩვენი წარმოებული პროდუქცია აბსოლუტურ კონკურენციას უწევს თუნდაც ევროპაში წარმოებულ პროდუქციას. ქალაქში უკვე ხშირად ხდებით ჩვენს მიერ შესრულებულ სამუშაოებს. ხუთი ხიდის რეაბილიტაცია გავახორციელეთ ქალაქ თბილისში, რომელზეც ჩვენ დავდივართ. გარდა ამისა, 158 თანამშრომელია, რომელსაც უხარიათ სამსახურში მოსვლა და კოლექტივი წლის განმავლობაში შეიკრა როგორც ერთიან ბერკეტად, რომელიც ქმნის ხარისხიან პროდუქტს. საქართველოს ბანკი. შენი ბიზნესისთვის.